Საპროტესტო აქციების შემდეგ საქართველოს ისტორიული ხელნაწერები ახალციხის რაბათის კომპლექსში მაინც გადავა. ექსპონატები კომპლექსში მხოლოდ 4 თვის განმავლობაში დარჩება. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის აზრით ექსპონატების გადატანა საფრთხის შემცველი არ არის, გადაადგილება კი ყველა საერთაშორისო ნორმის დაცვით მოხდება. თუმცა გადაწყვეტილებას გარკვეული ჯგუფების მხრიდან პროტესტი მაინც მოჰყვა. მე-16 საუკუნის გურჯისტანის ვილაიეთის დიდი დავთარი, მე-18 საუკუნის სამართლის წიგნი და წყაროსთავის სახარება, ის ის ხელნაწერებია, რომელიც 4 თვით რაბათის მუზეუმის გამოფენაზე გადაიტანეს. ხელნაწერები კარგ მდგომარეობაში იყო, რა თქმა უნდა, ჩვენმა რესტავრატორებმა შესაბამისი დასკვნა დადეს, როგორც საერთოდ ხდება ხელნაწერების მოგზაურობისას და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდა მათი ტრანსპორტირება. მინიატურები შეიქმნა, მე ჯერ ხელნაწერი დაიწერა. ხელნაწერი არის კლასიკური ნუსხური ბორშტატ ნაწერი, ორი ხელით ნაწერი გახოთ და მინიატურები დაიწერა შემდეგ. და ეს მინიატურები იმთავითვე არ იყო ხელნაწერში ჩაკრული, ანუ ამოღებული იყო და ეხლა ცალკე ინახება. განსაკუთრებული ყურადღება წყაროსთავის სახარების გადაადგილება მიიქცია. მე-18 საუკუნის დათარიღებული ხელნაწერის ცენტრიდან გატანა სიწმინდეების მომლოცველებმა კანონდარღვევა უწოდეს. მათი თქმით, ეროვნულ ცენტრს წმინდა სახარების გადატანის ნებართვა საპატრიარქოდან დაეღო. ეს არის არა მარტო უხეში დარღვა, არამედ არაფერ ჩაგდება ეკლესიის და წინაპირობა კიდევ იმისი, რომ შეიძლება საგანძური 99 წელს როგორც იყო, ისე გაიტანონ, რომ არც საპატრიარქოს შეეკითხონ და არც პატრიარქს. საკუთრება 4 თავის და ეს არის ხალხის, ეს არის ეკლესიის, ეს არის მართლმადებელი ქართველი ერის და ამასო დაუკითხავა დაკეთებ თვითნებურად ხელისუფლების წარმომადგენლები, ეს კი არის დანაშაული. საქართველოს საზღვრებს შიგნით ხელნაწერთა გადაადგილების შესახებ ნებართვა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არ სჭირდება, ასე პასუხობს ცენტრის დირექტორი მომლოცველთა ბრალდებას. საქართველოს ფარგლებში შიგნით, როდესაც ხდება ექსპონირების მიზნით ამა თუ იმ ექსპონატის გადატანა ერთი სიძველეცაცავიდან მეორეში, საგანგებო ნებართვას ეს არ საჭიროებს, ეს გვარდება ორ დაწესებულებას შორის შეთანხმებისა და ხელშეკრულების საფუძველზე. ამ დროისათვის უძველესი ხელნაწერები ახალციხის რაბათის კომპლექსში ინახება, თუმცა მუზეუმის გახსნამდე მათი გადაღება დაუშვებელია. როგორც მუზეუმის თანამშრომელმა განგვიცხადა, რაბათის ციხე 16 აგვისტოს გაიხსნება.